თელავში ჩოგბურთის საერთაშორისო ტურნირი სახელწოდებით სიოს თასი მიმდინარეობს, რომელშიც მონაწილეობას 28 ქვეყნის სპორტსმენები იღებენ. ჩოგბურთელები ერთმანეთს სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში ეჯიბრებიან. ტურნირი COVID რეგულაციების დაცვით 7 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. ჩოგბურთის კორტებზე ფუნქციონირებს სპეციალური ლაბორატორია, სადაც სპორტსმენებს ტესტირება რეგულარულად უტარდებათ. ტურნირის ორგანიზატორები არიან საქართველოს ჩოგბურთის ფედერაცია, სპორტის სამინისტრო და თელავის მუნიციპალიტეტის მერია. Первый раз, что мы ехла დაიწყეთ და შაბათს გვექნება უკვე ფინალები. ეს არის 14 წლამდე საერთაშორისო შეჯიბრი, როგორც გოგონათა ასევე ვაჟთა შორის. 28 ქვეყნის წარმომადგენელი იღებს ამ ტურნირზე მონაწილეობას. Საკმაოდ საინტერესო გამოდგა ტურნირი, ჩვენი ქართველი ბავშვებიც ასპარეზობენ, ძალიან ბევრი ჩამოსულია, როგორც გითხარით 28 ქვეყანა ცოტა არ არის დღევანდელი მდგომარეობით. Ძალიან მკაცრი რეგულაციებია COVID-თან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ადგილზე ყავს ლაბორატორია, ყველა სპორტსმენი და თანხლები პირი არის გატესტილი. ხა ეს 14 წლამდე მორჩევა მე იწყება 18 წლამდე, ისე ვაჟები და გოგონები. Мы имас რომ მოურჩებით ვიწებთ 25-იანებს კაცებს, მე იქნება 15-იანი კაცები და ორი კვირა იქნება 25-იანი ქალები. ქართველებს დიდ წარმატებას უსურვებთ, თითქმის ყველა ტურნირში მიიღებენ მონაწილეობას და იმედია შედეგს დადებენ, რა გამარჯვებით. ჩვენთან ყველა რეგულაცია დასრულია, სისხლის გაზომვა აქ, ქვე არის COVID ლაბორატორია, სადაც უტარებთ PCR ტესტებს.